Полориц განმავლობაში ბათუმში საზეიმო ღონისძიებების გასამართად გამოყოფილი თანხების ნახევარზე მეტი ტენდერის გარეშე დაიხარჯა. Საუბარია ჯამში 827.35 ლარზე. Კვლევის შედეგებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აქვეყნებს. Რა ღონისძიებები მოყვა ანგარიში, დოკუმენტს გულნარა ლეფსაია გაეცნო. Организация мир чатаребули кулевис танахмад ориятеш чудмет ориятеш храмет слепши, батумобис адмимит зубнили квелагонис зеба тендерис гареше чатарда, саубарят храмет пирдапишес кидуазе, да джамши ора сормозат храмет, хута сормозат храмет аларзе. Кулевис шедегебс аризиарепс гонис зебис организатори культуры центра с хамцуанели амбопс, ром сами вецал стендери гамот схадда пирдапишес кидуаки гонис зебис монацилебис мимарт капормда. Сами вецелс, чуть меньше рамет, рамет, и куда мы сходили тендеры. Технику мы сходили базда, за организацию мы сходили базда. Убрал, чуено, музыку себе дам, мы гали бирод, это царь, не, ам чуено, мы дивард эксклюзив из гзит. Но это смена, а не брегуазим чуде бада ушат, сцена зе, нига, рачуалим чуде бату, аха, ахучела да ушат, тауи стават, мату да мимарторо, да танхуденда, эксклюзивац, а мы виден, а мату им концерт. Ангарыши мохта 26 маисадми мицгнели ღონისძიებებიც. Документис михадит Батумис культурис центрма ერთი თვით адре დაფუძნებულ კომპანია Geo Event-თან გამარტივებული შესყიდვა განახორციელა და ღონისძიებების ორგანიზებისთვის დაახლოებით 57000 ლარი ჩაურიცხა. Ყველაზე დიდი თანხა ამ გზით სწორედ Батумис культурис центрს აქვს დახარჯული, საუბარია ჯამში 697105 ლარზე. Ახლა სამწუხაროდ გვაქვს ასეთი პრაქტიკა, რომ გამოყოფილი თანხიდან, რომლის მოცულობა 1 000 000 ნახევარია თითქმის, 55% არის დახარჯული გამარტივებული შესყიდვების გზით, რაც მთავარია, რაც ბუნებრივია, არის ბანკიერი პრაქტიკა, რაც არსებობს სამწუხაროდ განათლების სამინისტროსა და ბათუმის მერიაში. Შეღებავს 26 მაისს საქართველოს მთლიანად ყველა ტერიტორიაზე გამოცხადებული არის გამარტივებული ტენდერი, ასე ვთქვათ, რომ ყველა მუნიციპალიტეტს აქვს საშუალება, რომ გააკეთოს პატარა ბაზრის კვლევა და შესაბამისად, რომელიც უფრო ნაკლებ თანხას დადებს, რომელი კომპანიას უფრო ნაკლებ თანხას დადებს, იმ კომპანიას გაუფორმოს ხელშეკრულება, რადგან ეს არის ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და ნებისმიერ მუნიციპალიტეტში მოიგითხეთ, ყველას აქვს გამარტივებული შესყიდვა. Ангарыში მოხდა აჭარის განათლების სამინისტროს მიერ 2017 წელს გაწეული ხარჯიც. Უწყებამ ტურისტული სეზონის გახსნის ღონისძიების გამართვა 105500 ლარად Invest Productions დაუკვეთა. Კვლევის ავტორების თქმით კი აღნიშნული კომპანია ბათუმის კულტურის ცენტრის სამხატვრო ხელმძღვანელ ანა სიხარულიძეს ეკუთვნის. 2017 წელში სამინისტროს ღონისძიებათა გეგმის თანახმად, ანუ კალენდარულად ტურისტული სეზონის გახსნის ღონისძიება არ ქონდა. Გადაწყვეტილი არ იყო ესეთი ასახული ღონისძიებათა გეგმაში, მაგრამ მოხდა ისე, რომ გამოთავისუფლდა თანხები და აპრილის თვეში სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაეფინანსებია ტურისტული სეზონი. Ამის შემდეგ ფაქტობრივად უკვე დროის სიმცირის გამო მოხდა ბაზრის კვლევის ჩატარება და ბაზრის კვლევის საფუძველზე შესყიდვების სააგენტოდან გამოთხოვნილი იქნა უფლება გამარტივებულ ტენდერზე. Ირკვევა, რომ ორგანიზაციები გამარტივებულ შესყიდვებს ღონისძიებების შემჭიდროვებული ვადებით ხსნიან. Თუმცა, ახალი წელი დამოუკიდებლობის დღე ბათუმობა ესის ღონისძიებებია, რომლებიც წლის დასაწყისში იგეგმება. Შესაბამისად, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო მოუწოდებს შემსყიდველ ორგანიზაციებს არსებული პრაქტიკა დაგმონ და კონკურენტული ტენდერები გამოაცხადონ. Შედეგი არის არასახარბიელო. ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრი მუშაობა მოუწევს ყველა შემსყიდველ ორგანიზაციას, რომ დროულად გამოცხადდეს ტენდერი, ჩატარდეს ღონისძიება შესაბამისი ხარისხით და მარტივად თავი აიცილოს თავიდან გამარტივებული შესყიდვები. Სხვა შემთხვევაში ჩვენ მუდმივად გვექნება ესე შემჭიდროვებული ვადები, სადაც ყოველთვის ითქვის შემსყიდველი ორგანიზაცია, რომ აი რაღაცა ორი კვირა დამჩა და უნდა მოასწრო ღონისძიების გამართვა, ამიტომ გამოვიყენებ გამარტივებული შესყიდვის გზას. Ეს არის ძალიან ცუდი გზა, ეს არის არასწორი მენეჯმენტის გამოვლინება და იმედი მაქვს, რომ ჩვენი რეკომენდაციების შემდგომ შემსყიდველი ორგანიზაციები საკუთარ პრაქტიკას შეცვლიან. Საერთაშორისო გამჭვირვალობაში მიიჩნევენ, რომ არსებული პრაქტიკა კულტურის სფეროს ბაზარზე არაჯანსაღი კონკურენციის შთაბეჭდილებას ტოვებს. Კვლევის თანახმად, საზეიმო ღონისძიებების გასამართად ბოლო 3 წელიწადში 39 შესყიდვა განხორციელდა, საიდანაც მხოლოდ 6 შემთხვევაში გამოცხადდა კონკურენტული ელექტრონული ტენდერი.